ინტერესებს, არის თუ არა გათვალისწინებული მომავალი წლის ბიუჯეტში ჯარიმები სტადიონის მშენებარე მშენებელი კომპანიიდან ჯარიმები რომ შემოვიდეს ბიუჯეტში, იმიტომ რომ საფერ გასამდე ხო? არის თუ არა გათვალისწინებული, იმიტომ რომ აპრილში უნდა არ დაგავიწყდეთ შეგახსენებ ზუსტად 1 წლის უკან აქ საკრებულო სტომაზე გავსაუბრობთ იმაზე, ზუსტად 1 წელს უკან მიეცეთ 1,750,000 ლარი ავანსად კომპანიას, ავანს დეკემბერში. ადრე დამთავრებული კი არაა კი არა, რაც მინდორი დაიგო. სადა ფეხბურთ ფედერაციამ გაგიგერთა და მართლა კარგი საქმე გააკეთა, ისიც გაფუჭდა უკვე ამ შეგრძნობის პირობებში. მაინტერესებს, დააჯარიმებ და შემოსავალი შემოვა თუ არა ქალაქის ბიუჯეტში იმ კომპანიიდან, რომელსაც ის გასამტეხო უნდა გადაიხადოს ვადების გადაცილების გამო, გადასაუკეთ 11 თვე. დღის წესრიგში ჯარიმასთან დაკავშირებით საკითხი არ დგას. ჩვენ ჰქონდა პროექტი, რომელიც უხარისხო იყო, რომელსაც ძალიან დიდი ხარვეზი ჰქონდა, სწორედ რომ კონსტრუქციულ ნაწილში. ეს არ არის ფუნდამენტი. ფუნდამენტ პრობლემა არ იყო, მაგრამ კონსტრუქციულ ნაწილში, რომელიც დაკიდებულია, რომელიც მოღუნულია და ასე ვთქვათ, გარკვეულ გარკვეულ ვირცულეს წარმოადგენს. ამიტომ მისი ბმა უნდა ჩატარებულიყო ისე, რომ 4-ვე ტრიბუნა რო აშენდებოდა, ერთნაირ კონსტრუქციაში უნდა მოქცეულიყო. ამ პროცესს დაჭირდა ძალიან დიდი შრომა. სხვადასხვა ელიტა ბურჟმა თავისი კონსტრუქტორები ამუშავა. იმიტომ რომ ჩვენ ვერ მოახერხეთ მისი კონსტრუქციული ნაწილის წარმოება შეგვიძლია. არა, მადლობა, არ არის საქმეი, მაგრამ გარკვეულ წილად ჩვენს შემოდეთ და ამიტომ გარკვეული შეგავათები არის გაწეული, მაგრამ ეს უსაზრულოდ არ უნდა გაგზერდეს შეგავათი. როდესაც სტადიონის პროექტირებაზე გამოცხადდა ტენდერი, იმ ტენდერის პირობებში მერიან ჩადო, რომ აუცილებლად უნდა ყოფილიყო ფეხბურთის ფედერაციის დასმა, რომ ეს სტადიონი შეესაბამება უეფას სტანდარტების მეორე კატეგორიას. ეს დასმა არ არსებობს ისე, რა ქვია, მიღება ჩაბარების არჩი და რა თქმა უნდა არ შეესაბამება ეს პროექტი მეორე კატეგორიის სტადიონს. ერთი იყო პრობლემა, რომ თვითმფრინავად ჩაიბარა ეს პროექტი ტენდერში არსებული პირობების გარეშე. გამიგე? და ყველა ცვლილებას უნდა აკვირდებით. ნახავთ, აი, შედით სპაჯიზე არ უნდა რაღაც გამოთხოვა, ნახავთ იქ რომ ყველა ცვლილებაში წერია, რომ სტანდარტებს არ შეესაბამება და ფეხბურთის ფედერაცია შენიშნებია. ის რა პირობა კეთოთ იმაში, რა ქვია, ტენდერში აუცილებელი და ზვალდებულება იყო მე ის შეესრულებია. ის პირობებით ახუჯერ გაძლიერებული ის, რა ქვია. ეს გვაინტერესებს. გისმენთ ბატონო ვასო, გვითხარი კონკრეტულად ამასთან დაკავშირებით რა ხდება? დასაკვირველია, ერთი გადავადების მიზეზი ის იყო, რომ ფედერაციასთან არ იყო შეთანხმებული, მაგრამ წეგან რომ მიგვაცნობთ, რომ პროექტში ძირითად კონსტრუქციულ ნაწილში იყო გასაკეთებელი გარკვეული მნიშვნელოვანი ძვლები, ჩვენმა კონსტრუქტორებმა და ჩვენმა საპროექტო ვერ გააკეთა და ელიტა ბურჟის საკონსტრუქციო ბიუროს ეს მოიყვანა წესრიგში. ამჟამად რაც გვაქვს ჩვენ პროექტი, ეს არის უკვე დახვეწილი და სრულფასოვანი. ანუ დანარჩენი სამი ტრიბუნა რო აშენდება, სტომილებას ადგილი არ ექნება და ჩვეულებრივად იქნება ბმა გადახურვის. რაც შეეხება ჯარიმას, რასაკვირველია, ყველა ამ პროცედურას თავისი ვადები ჰქონდა და ვადების მიხედვით გადავადდა, მაგრამ აღლავ უსაზღრო სულ მუდამ გადავადება ნამდვილად არ შეიძლება. კი ბატონო, გეთანხმები?